Reagirების გარეშე დარჩენილ აუდიტის ასკომსთან დაკავშირებული განცხადება გაკეთდა ნაციონალურ მოძრაობაში. ნოდარ დუმბაძე 2015 წლის აუდიტის დასკვნას იხსენებს, რომელშიც ბათუმის კულტურის ცენტრის მიერ ფესტივალ ჰიტ ბათუმის ფარგლებში ბიუჯეტის თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზეა საუბარი. დუმბაძე აცხადებს, რომ 12 პუნქტიან შენიშვნასთან დაკავშირებით რეაგირება არც ერთ უწყებას ამდრომდე არ მოუხდენია. ნაციონალურ მოძრაობაში შესაბამის ორგანოებს მოუწოდებენ დაინტერესდნენ აღნიშნული დასკვნით, რათა დაუსჯელობის სინდრომი უფრო მეტად არ გაიზარდოს. Კიდევ ერთი განცხადება ნინო ჯინჭარაძემ გააკეთა, იგი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის 2017 წლის ბიუჯეტს აკრიტიკებს. აცხადებს, რომ საფუძვლიანი ეჭვია არსებობდეს კორუფციული გარიგებები. ჯინჭარაძე განმარტავს, რომ ერთი ფოტოს გადასაღებად 300 ლარის გაწერა კოლოსალურად მაღალი თანხა. ორივე განცხადებასთან დაკავშირებით საპასუხო განცხადებებს ჯერჯერობით ველოდებით. 2017 წლის ბიუჯეტის თანახმად ერთი ფოტო სურათის გადაღებაში აპირებს გადაიხადოს 300 ლარი, ხოლო ჯამში ფოტოების გადაღებაში ისინი ხარჯავენ 15000 ლარს. ეს არის არარეალური თანხა, რომელიც ჩვენი რეგიონის მოსახლეობის ჯიბიდან იხარჯება. ასევე უკვე არსებული ვებგვერდის შექმნაში ისინი იხდიან 30000 ლარს. ძალიან გაუგებარია, თუ რატომ უნდა გადაიხადოს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა ბიუჯეტიდან 30000 ლარი ვებგვერდის შექმნაში, როდესაც უკვე ასეთი ვებგვერდი არსებობს გოუ ბათუმი კომის სახით. ეს კი ქმნის საფუძვლიან ნიშნს, რომ ადგილი აქვს კორუფციულ შეთანხმებებს. ბათუმის ჩატარებასთან დაკავშირებით, საიდანაც ქალაქ ბათუმის მერის ბიუჯეტიდან იქნა გახარჯული 2.300.000 ლარზე მეტი. სახელმწიფო აუდიტის დასკვნის მიხედვით ჩანაცვლად ჩანს, რომ დაახლოებით 157000 ლარი არის არამიზნობრივად გახარჯული. თითქმის ორი წელი გავიდა მის შემდეგ, რაც აღნიშნული ღონისძიება ჩატარდა. ვერც საკრებულოში, ვერც ქალაქ ბათუმის მერიისგან, ვერც შესაბამისი სამსახურებიდან ვერ მოვისმინეთ ინფორმაცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ვერც მაგალითად სამსახურის უფროსი ნახე საკრებულოს დონეზე, ფრაქციებში ან ბიუროზე დაბარებული.